მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ეს არის არხი იდეა პორტალი. ვინც ჩემი ერთგული მსმენელი ვძანდებით, ერთგული გამომწერი, გეცოდინებათ რომ ზაფხულში ცოტა დიდი პაუზა გამომივიდა მიზეზთა გამო და იყო რამდენიმე საინტერესო თემა, რომელიც მინდოდა განმეხილა ჩემს ვიდეოებში. თუმცა აქედან ერთი ამოვარჩიე, რომელიც მაშინაც აქტუალური იყო და მანამდეც და იმის შემდეგაც ყოველთვის აქტუალური იქნება. ეს ეხება ხმაურიანი მაყუჩების აკრძალვის კანონს. თუმცა ხვდებით რომ მხოლოდ მაყუჩებს არ ეხება ზოგადად ხმაურის ფენომენს, ხო და ადამიანებს რაც გვაწუხებს. ხო და მიუხედავად იმისა, რომ დაგვიანებით ვაკეთებ ამ ვიდეოს, ჩემი არხი, რის ჩემი არხია, რომ არ შემოგთავაზოთ რაღაცა განსაკუთრებული, განსხვავებული მიდგომა, რომელიც პრინციპში რამდენიმე ათეულ ვიდეოს გადავხედე მაშინდელს იმ დროს და ამ სახით ასე დეტალურად განმარტებული ეს საკითხი მე პირადად არ მინახია. თუ სადმე არსებობს კი ბატონო, მაგრამ რაც პოპულარული იყო ყოველ შემთხვევაში, ისინი ძირითადად იყო ლირიკული ხასიათის, ვიღაცას კონკრეტულ საკრიტიკებდა, ან მთავრობებს საკრიტიკებდა, ან კანონს, თავის პრობლემებზე საუბრობდა და ასე შემდეგ. ვიწრო კონტექსტში რა, მოკლედ ეს ყველაფერი განხილული იყო ვიწრო კონტექსტში. მე მინდა უფრო ზოგადად დაგანახოთ ეს ყველაფერი და თანაც რასაც აქ ვილაპარაკებთ ახლა, ზოგადადაც სასარგებლო ინფორმაცია იქნება და გამოგვადგება ცხოვრებაშიც, კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების დროს. Yeah. Hey, can you turn your music down, please? Because I'm having a really hard time. Whatever. Yeah, sure, man. Yeah, I'll just turn it right down. Thank Sorry. you. Thank you. კერძოდ კი მე მინდა შემოგთავაზოთ საკითხში გამოყოფა სამი მნიშვნელოვანი ფაქტორის. პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული თეთრი ხმაურის ფენომენი. მეორე ეს არის ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა. და მესამე ეს არის თვითონ კანონი ამის შესახებ და ხმაურის სხვადასხვა წყაროები. მიმოხილვა რა და კერძო შემთხვევები. მაშინ დავიწყოთ პირველით. თეთრი ხმაური. ალბათ თქვენ ბევრს გაგონილი გაქვთ რაც არის ეს, ვინც არიცით განმარტავ, არსებობს თეთრი სინათლის ცნება, ხო? თეთრი სინათლე თავისთავად როგორც ასეთი ბუნებაში არ არსებობს. არსებობს სხვადასხვა ფერის სინათლე, ფერი არის ელექტრომაგნიტური ტალღის, ანუ სინათლის ტალღის სიხშირე, აი როგორც მაგალითად ხმოვანი ტონი, მაღალი დაბალი ტონი და ასე შემდეგ, ხო? ეს ხო სიხშირეებია რეალურად. ისევე სინათლის ტალღა განსხვავდება სიხშირეებით და ჩვენი თვალი აღიქვავს ფერებად. წითელი, ყვითელი, მწვანე, ლურჯი და ასე შემდეგ. 7 ძირითადი ფერი, რასაც ჩვენ აღვიქვავთ, ხო? აი ამ 7 ფერის გაერთიანება ერთდროულად, როდესაც ჩვენს თვალში ხდება ეს 7 ფერი ერთდროულად, მას ჩვენ აღვიქვავთ როგორც თეთრ სინათლეს. იგივენაირად დაერქვა ხმაურსაც თეთრი ხმაური, ეს არის ხმაური, რომელიც შეიცავს ერთდროულად სხვადასხვა სიხშირის ხმოვან ტალღებს. თეთრი ხმაურის მაგალითებია, მაგალითად, ბუნებრივი თეთრი ხმაური, ეს არის მაგალითად წვიმის ხმა, ზღვის ხმა, ჩანჩქერის ხმა, მაგალითად, მონოტონურად თუ ქარი უბერავს, ქარის ხმაც. მოკლედ ეს თეთრი ხმაური არის ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენი ზოგადად ადამიანისთვის და ამაზე კიდევ ვიტყვი, რომ მაგალითად ნევროზისთვის სამკურნალოდაც იყენებენ. ვიცით რომ აი მაგალითად წვიმის ხმა მოქმედებს დამამშვიდებლად, ხო? ზოგადი პრინციპი სამედიცინო ახსნა ამისი ის არის, რომ როდესაც არის მონოტონური ხმა, ტვინი სწრაფად ეგუება და აღარ აღიქვავს საფრთხედ. ესეთი განმარტება არსებობს. როდესაც ხმა იცვლება, ტვინისთვის ეს არის საფრთხის მომასწავლებელი. რახან ეს თეთრი ხმაური უფრო მონოტონურია, თან სპეციფიური, ისე რომ რაღაცის დაზიანებას არ იწვევს, მაგალითად ყურის, შიდა ყურის ან გარე ყურის დაზიანებას არ იწვევს, ან სხვანაირ უარყოფით ზემოქმედებას არ ახდენს ადამიანის ორგანიზმზე, ამიტომ ტვინი მასთან სწრაფად ადაპტირდება და შესაბამისად საფრთხეს აღარ აღიქვავს და პირიქით დამამშვიდებლად მოქმედებს, ხო? ერთ პატარა გადახვევას გავაკეთებ, ეს ჩემი მოსაზრება შეიძლება, იმიტომ რომ ლოგიკასთან ახლოს არის, მაგრამ შეიძლება არც იყოს სწორი.
მაგალითად წვიმა რატომ მოქმედებს ადამიანზე დამამშვიდებლად. ასევე გარდა იმისა, რომ ეს ბიოლოგიური მექანიზმი მუშაობს. წვიმის დროს მცირე ზომის მწერები, ქვეწარმავლები და ასე შემდეგ, რომელიც მტაცებლის სხერფლი შეიძლება გახდეს, უმეტეს შემთხვევაში ბუნაგში, თავის ბუნაგში და სოროში ძვრება, ხო? შესაბამისად, მტაცებლებსაც აღარ უღირდათ სიარული და ნადირობა, რომ რაღაცა ეპოვათ. ამიტომ ისინიც თავის ბუნაგებში ძრებოდნენ და აქედან გამომდინარე, წვიმის დროს უმეტესობა მტაცებელი, რა თქმა უნდა, აღარ ნადირობდა და შესაბამისად ადამიანიც იქ ხეზე იჯდა თუ გამოქვაბულში მშვიდად გძნობდა თავს, ხო? და შეიძლება ეს მილიონობით წლებით განმავლობაში ეს გენეტიკაში ჩაიწერა, რომ ასეთ სიტუაციაში ადამიანი შესაბამისად მშვიდად გძნობს თავს. ეს პირადი მოსაზრებაა, პატარა გადახვევა, რა თქმა უნდა, შეიძლება არც იყოს მართალი, უბრალოდ ძალიან ლოგიკურად ჟღერს. ხო, ეხლა რაც შეეხება კიდევ ამ თეთრ ხმაურს. თეთრი ხმაური შეიძლება იყოს ასევე მაგალითად ხელოვნური, ვთქვათ, რაღაც სპეციფიური მუსიკა, ხო? კლასიკური ან ელექტრონული მუსიკა და ასე შემდეგ. ნებისმიერი რამე, რაც არ ახდენს საზიანო გავლენას ორგანიზმზე და მუდმივად არის, ტვინი რაღაცნაირად ეგუება. მაგალითად, აი, კალია გამოსცემს ხო იმ ხმას, ჭრიჭინს არა ეს რაღაც მაღალი ციხშირის ხმას რო გამოსცემს ხოლმე. როდესაც იწყებს ამ ხმაურს, თავიდან რა თქმა უნდა დისკომფორტია. მე რაღაც დროის შემდეგ, წუთების შემდეგ ვერც კი ხვდებით, რომ იმის ხმა გვესმის. და მხოლოდ თუ გაჩუმდება, მაშინ ხვდებით, რომ თურმე ეს ხმაურობდა, ხო? ეს რო მუდმივად გრძელდებოდეს, ტვინიც და ყურის და ტვინიც ადაპტირდება და საერთოდ აღქმაც არ გვექნება იმისა, რომ საერთოდ ეს ხმაურობს, სანამ არ გაჩუმდება რაღაც მომენტი. ზოგადად თვითონ ეს მომენტი, რომ ხმის ცვლილებას აღიქვავს ტვინი, აი ხშირად თუ დაკვირვები ხართ თქვენს თავზე, ან მაგალითად მე კატებზე დაკვირვები ვარ, თქვა ტელევიზორია ჩართული დიდი ხნის განმავლობაში, კატას წინავს და უცებ გავდიშე ეს ტელევიზორი და საერთოდ აღარაფრის ხმა არ ისმის. ამ დროს კატამ შეიძლება გაიღვიძოს. თქვენც შეიძლება თქვათ რაღაც მომენტში გაგეღვიძათ, ვერ მიხვდით რამ გაგაღვიძათ, მაგრამ ამ დროს ტელევიზორი იყო ჩართული და გაითიშა, ან მობილური იყო ჩართული, დაჯდა აკუმულატორი, ან რაღაც მორჩა ვიდეო და გაითიშა და ამან გაგაღვიძათ. ანუ ხმის ცვლილება ხშირად იწვევს ტვინში დისკომფორტს, ანუ საფრთხის შეგრძნებას. და მეორე ფაქტორი ეს არის ჯანმრთელობის საკითხი. კერძოდ ახლა დანევროზებული, მე მგონი ადამიანების 90%-ია მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ძალიან მცირე კიდევ ისინია, ვინც ყოველგვარი კომპენსატორების გარეშე, ის იქნება, რა ვიცი, დალევა, მოწევა, წამლები და რაღაცეები მოახერხეს, რომ შიდა მედიტაციით, ენერგიულობით, ჯანსაღი ცხოვრების წესით შეამცირონ თავის თავში ნერვული დაძაბულობის დონე. გარეშე ფაქტორებზე რეაქციის დროს. ასეა თუ ისე ცნობილია, რომ აი მაგალითად ესეთი შედარება არსებობს, რომ ნევროზი ისე მოქმედებს აზროვნებაზე და დეპრესია ისე მოქმედებს აზროვნებაზე, როგორც ბაზარში მაგალითად მუსიკის ხმაზე ბაზრის ხმაური. ანუ აი თქვა ბაზარში მუსიკა გესმით, მაგრამ ვერ არჩევთ კარგად იმის გამო, რომ იქ მანქანების ხმა, ადამიანების ყაყანი, ჩხუბი, ყვირილი რაღაცეებია. ესევე აზროვნების დროს დეპრესია და ნევროზი ზოგადად აი ასეთი ხმაურიან ეფექტს ახდენს აზროვნებისთვის, ხელს უშლის აზროვნებას მოკლედ. ასევე ცნობილია, რომ ნევროზის დროს ხდება მეორეხარისხოვანი დეტალების დავიწყება. ეხლა მაგალითად თქვენი სახლის მისამართი რაც არ უნდა იყოს არ დაგავიწყდებათ, მაგრამ თუ რა თქმა უნდა კატასტროფული ცვლილება არ მოხდა თქვენ ტვინში, ხო, რაღაც ინსულტის გავსი და ასე შემდეგ. მაგრამ აი მაგალითად ერთი კვირის წინ ასწავლი რაღაცა ინგლისური სიტყვა, ახალი სიტყვა, რომელიც ნორმალურ მდგომარეობაში შეიძლება ხსომებოდათ, შეიძლება ამოგივარდეთ. აი ესეთი მეორე მეათე ხარისხოვანი რაღაცების დავიწყება ხდება. ამბობენ, რომ ეს არის ტვინის დაცვის მექანიზმი ნევროზის დროს, რომ რაც შეიძლება მეტი რამე დაივიწყოს, რომ დამშვიდესო რა, ესეთი რაღაცები. ეხლა რა კავშირშია ამასთან? ნევროზის დროს ასევე გამძაფრებულია მაგალითად სმენა. ამიტომ ისეთ რაღაცებზე შეიძლება მოახდინო რეაგირება, რომელზეც ადრე არ ახდენდი რეაგირებას. ამ დროს იყენებენ როგორც ცნობილია, მედიცინაში იყენებენ ასევე თეთრ ხმაურსაც. მაგალითად თუ სრულ სიჩუმეში რაღაც შორეული ხმაც შენზე მოქმედებს, თუ თეთრი ხმაური გესმის, ის ხმა შეიძლება ვერ გაიგონო. და რა არის აქ რა მომენტია ზუსტად ვიტყვი. აი მაგალითად ყველა ვიცით, რომ ღამე რაღაცეები შორიდან კარგად ისმის, ხო? სინამდვილეში კარგად კი არ ისმის, უბრალოდ მცირდება სხვა ხმაური, ხელის შემსვლელი ხმაური და ასევე მცირდება ეგრეთ წოდებული ულტრაბგერები.
ულტრაბგერები ამ შემთხვევაში ძალიან დიდ როლს თამაშობენ. რეალურად ულტრაბგერები თავისთავად თეთრი ხმაურია. აი ჩვენ მაგალითად გინდა დღის განმავლობაში, გინდა ღამის განმავლობაში რო წევართ და არაფრის ხმა არ გვესმის, ხო? სინამდვილეში ჩვენს ყურს ესმის ულტრაბგერები მუდმივად. ოღონდ ეს იმდენად დიდი ხნის განმავლობაში იყო სიცოცხლის არსებობის პერიოდში, რომ ყურმა შეწყვიტა მისი აღქმა. ტვინმა უпроსტოდ, თორე ყური აღიქვავს, რა თქმა უნდა, ბიოლოგია ახლა ფიზიკური სისტემაა და თავისთავად აღიქვავს, ხო, ნებისმიერ ბგერით ტალღას. აი მაგალითად ესეთი მაგალითი. ზამთარში სანამ თოვლი მოვა, ღამე, რა თქმა უნდა, სიჩუმეა, განსაკუთრებული არაფერი ისმის, მაგრამ ალბათ დაკვირვები ხართ, რომ როდესაც თოვლი წამოვა, ესეთი მსხვილი ფიფქები, თითქოს ყველაფერი უფრო წყნარდება, ხო, აი რაღაცნაირი ისეთ სიმშვიდის შეგრძნება სადგურდება. ეს არის რამე ფენომენი, რომ ის ულტრაბგერები, რომელიც შორიდან მოდის, მანქანის ხმა, ანუ რას ნიშნავს კიდე ულტრაბგერა? მანქანის ხმა არის მის, მაგრამ ის გამოსცემს თვითონ მოძრაობის გამო და მისი დეტალების მოძრაობის გამო დაბალი სიხშირის ბგერებს. შესაბამისად, ეს ბგერები ჩვენს ყურამდე აღწევს. მას ჩვენ გვგრძნობთ რაღაცნაირად, რომ ეს მოდის, მაგრამ კონკრეტულად რა ხმა მოდის და საიდან, ამას ვერ აღვიქვავთ. მაშინ როცა მაგალითად ღამურები ორიენტირებენ სივრცეში ულტრაბგერების საშუალებით. იმათ ულტრაბგერა ისე ესმით, როგორც ჩვენ ჩვეულებრივი ბგერა, მაგალითად ჩემი ხმა ან მუსიკის ხმა. ხო და აი, როდესაც მსხვილი თოვლი წამოვა, ეს თოვლის ფიფქები შთანთქავენ ამ ულტრაბგერებს და ჩვენ სწორედ აი მაგას გვგრძნობთ, რომ რაღაც თითქოს აბსოლუტური სიწყნარე ჩამოვარდა. თქვენ გვხვდებით ახლა, რომ ყველაფერი ფარდობითია და სრული სიჩუმე არ არის გარანტია იმისა, რომ მაგალითად ადამიანი ჯანმრთელი იქნება. უფრო მეტიც აი მაგალითად ბავშვების ხშირად დაგვინახია ქუჩაში წვენან და ისე ძინავთ თითქოს სადღაც გადაკარგულში იყვნენ, ხო? არა და ამდენი ადამიანი მოძრაობს, ამდენი მანქანა, ხმაური და გათიშულები არიან ხოლმე ფაქტიურად. ეს მათთვის ეს არის თეთრი ხმაური. იქ რომ მაგალითად გვერდით ჩაუაროს სასწრაფო მანქანამ და ეს საყვირი დააყვიროს უცებ და ხანძრის მანქანამ იმას უფრო დიდი ხმა, რა თქმა უნდა გაეღვიძებათ, ხო? ეს უკვე აღარ არის თეთრი ხმაურის ნაწილი და შესაბამისად ესეც მოხდება. მათთვის იმ მომენტში ის ხმაური შემაწუხებელი არ არის, რაც ქუჩაშია. ანუ ამაზეა საუბარი. ესე იგი, ხმაურს რეალურად შემაწუხებელ ხმაურს განსაზღვრავს თეთრი ხმაურის ფონი. რა დონეზეა ეს ფონი? ღამე მაგალითად ეს არის ულტრაბგერები, რომელიც ყველა ვარიანტში გვესმის. დღის განმავლობაში ასევე გვესმის უფრო მეტი ულტრაბგერა, ასევე ხმაური, განსაკუთრებით ქალაქში, ავტომობილების ხმა და შედეგად ვიღებთ რას, რომ შემაწუხებელი ხმაური უკვე არის მაგალითად ის, აი რითაც დავიწყეთ, მაგალითად მაყუჩის ხმა, მანქანის ხმა, მუსიკის ხმა დიდი ხმით და ასე შემდეგ, უკვე არის ამოვარდნა ამ თეთრი ხმაურიდან რა. ეხლა მესამე ფაქტორი კონკრეტული თემები და წყაროები და კანონი. ხო, ეხლა შეეხება, რა თქმა უნდა, ამ მაყუჩების თემას, ხო? მე პირადად რა ვიდეოებიც მაშინ მოვისმინე, ეს საფულის დასაწყისში იყო. თვითონ ამის მიმდევრები, არ ვიცი რა დავარქვა, სუბკულტურა, მანქანის მოყვარულთა სუბკულტურა, ანუ კონკრეტულად ხმაურიანი მაყუჩის მოყვარულები, თუ რა ვიცი, მოკლედ ამ რელიგიის მრევლი, თვითონ ეს ხალხი გამოდიოდა და ეს ხალხი ამბობდა იმას, რომ რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იგზალოსო და უნდა იყოს საათები, როცა ამის კეთება არ შეიძლება. შეგნება ვისაც აქვს, ხო? რა თქმა უნდა, მე ამაში ვეთანხმები 100%, მაგრამ შესწორება შევიტან, რომ ადგილიც უნდა იყოს ამისთვის. ხა იმის არ იყოს ქალაქში რომ გონკაობენ ხოლმე და თავპირს იმტრევენ, ხო გასაგებია რომ შეგნების თემა, ხო? ანუ იქ ვერავის ვერ დაუმტკიცებ ვერა. თუ შენ ვინმე გეჯიბრება და შენ იმას აჯობე, ეგ იმას ანიშნავს, რომ ქალაქში შენ მაგარი ხარ, იმიტომ რომ მან შეიძლება დიდი ალბათობით თავი შეიკავა იმაზე, რომ ვიღაცა არ გაიტანოს ან თვითონ არ დაიმტრიოს ცხვირპირი, ხო? არსებობს ამისთვის ადგილები, სადაც შეიძლება პროფესიონალური შეჯიბრებები მოეწყოს. ასევე იგივე ეხება, ვთქვათ, მაყუჩების თემას. ქალაქში რა დანიშნულება აქვს? ეხლა მე ამას სიგნეში არ ჩავარ, ქვეცნობიერი დევს მანდ. იმიტომ რომ ბევრს ეწყინება. მიხვდებიან ყველამ თავის გულში უნდა ჩაიხეთო. ქალაქში არანაირი თვით გამოხატვის ეს ფორმა არაფრის მომცემი არ არის. გარდა იმისა, რომ ადამიანები შეიძლება შეაწყვეტონ. მაგალითად,
თუ საცობია და ისედაც ნერვებზეა ყველა და ამ დროს გვერდზე ტრახ-ტრახით ჩაუარე, ერთადერთი რასაც აკეთებ, რომ აწუხებ ადამიანებს, ხო? მეტი არაფერი, ამით ვერაფერს ვერ ამტკიცებ. მოკლედ, რაც შეეხება ამ მაყუჩებს, ანუ მე ვფიქრობ, რომ ადგილიც უნდა იყოს ამის გამოყოფილი და ეხლა ისეთი ტექნოლოგია ეს, რა თქმა უნდა, ამის აკრძალვა არ შეიძლება, ჩვეულებრივი, რავი, ჰობია, მიმართულებაა, ვიღაც შეიძლება მაყუჩი მოსწონს, ვიღაც შეიძლება აკუმულატორი მოსწონს ისეთი, რომ გადაკრავ გასაღებს მატორი მაღლა ამოაგდოს და ამის სექტაც შეიძლება არსებობდეს რა. ყველას თავისი გემოვნება აქვს და ინტერესი, ხო? მოკლედ და შემდეგი ქვეთემა ამასთან დაკავშირებით, თვითონ კანონი. ანუ არ კანონი, არსებობს რაღაც კანონი დეციბელების შესახებ, კონკრეტული დეციბელის ზომაა დადგენილი, როგორც ვიცი, 50 თუ 55 დეციბელია დასაშვები კონკრეტულ საათებში და ამაზე მეტი ხმაური თუ არის, ის არის კანონდარღვევა. მაგრამ ეს არის ძალიან ზოგადი. აქ მოდის მე ბევრი რაღაც. ჯერ ერთი როგორ აღწერო ეს სპეციალური საზომი უნდა ქონდეს, რომ დაადასტურო, რომ ვიღაცა მაგალითად კორპუსებს შორის, რომელიც ეკოს იძლევა და სასწაული ხმა განსაკუთრებით ღამე გაივლის, ადამიანებს გააღვიძებს და მე ვისაც ისედაც პრობლემები აქვს, შეიძლება მთელი ღამე არ დაეძინოს, ხო? ამას მე ხო უნდა დამტკიცება, რომ ეს ვიღაცა დადის რამდენი ვიდეოები იყო ინტერნეტში, რომ სპეციალურად უსაფრდებოდნენ ადამიანები, რომ დაეჭირათ ესეთი ადამიანი. მე კიდე უნდა დავუმტკიცო, რომ ნახდათ 50 დეციბელზე მეტი იყო ეს ხმა. მაშინ როცა რა ვიცი, ვერ გაიგებ ტრაქტორმა გაიარა თუ ავტომატის ხმა იყო, იმხელა ხმა აქვს ხოლმე ზოგჯერ, ხო? მეორე თემა, ეს ყველასათვის ჩვენთვის კარგად ცნობილი ქართული ტრადიცია და ურთიერთობები. რა იყოს კანონის, როდის აღასრულოთ კანონი და როდის იყოს სისტემა, რომ რა პონტია დაჭერები დაგეძახათ ჩვენთვის და ასე შემდეგ და როდის კიდე საერთოდ მეზობლობა და გაგება და ადამიანობა. საერთოდ რაზეც არის მოთხოვნა, იმაზე არის მიწოდება, ხო, ეს არის ელემენტარული საბაზო მექანიზმი სამყარო. თვითონ ტვინის უჯრედი ნეირონია, თავისთავად ის არც არსებობს. ის არსებობს მანამდე, სანამ მასზე არის იმპულსები სხვა ნეირონებიდან, სინაფსური ბმები. როგორც კი ესენი გაქრება, ის იწყებს დეგრადაციას და კვდომას. სოციუმში ზუსტად ესე მუშაობს ეს ყველაფერი. თუ არ არის მოთხოვნა კანონის აღსრულებაზე, არც იქნება კანონის დაცვა, ხო? ეხლა ქართველებს ჩვენ გვიწევს ბალანსი და ყველაფერი არის ეს კონკრეტული შემთხვევა, კერძო შემთხვევები. ანუ რას ვიძახი, მაგალითად, ერთის მხრივ, მაგალითად, თუ ადამიანი მუშაობს ღამის საათებში, ესეც სამსახური აქვს, ოჯახი უნდა არჩინოს და ღამის 3 საათზე უნდა გავიდეს, შუა სკვერში დაქოქოს, მაგალითად, რაღაც თავისი რაფი, ძველი რაფი, კარები მიაჯახუნოს, ტრახ-ტრახი კონდეს რამდენიმე წუთი რომ გახურდეს ძრავი, თორე ისე ვერ დაიძრება და მერე წავიდეს სამსახური, მერე ისე მოვიდეს და ისე ბრახაბრუხით და ასე შემდეგ, დააპარკინგოს. ეხლა იმან რა ქნას, ხო, საწაიღოს ეს მანქანა. სხვა მეზობელ კორპუსებში იქაც თავიანთი განრიგი აქვს პარკინგისა და იქაც პრობლემაა რომ დააყენოს, ხო? ფაქტია რომ ეს არის. შეიძლება ხა ამას კანონის დაცვა მოთხოვო და რაღაც ფორს მაჟორია, უკვე ადამიანს ფაქტურად შეიძლება ბოლომდე უშლი ხელს რომ ამ სამსახური კონდეს, ხო? მეორეს მხრივ, აი მაგალითად მეზობლები, ყველამ ჩვენ კარგად ვიცით ეს თემა. კედლის მეზობლები. თქვათ, ხმაურია, ყვირილი, წივილი, კივილი, ნორმალურად მათი რეგულარული საუბრის მანერაა წივილ-კივილით საუბარი, ხო? ან ტელევიზორი დიდი ხმით, ან მუსიკა დიდი ხმით. ეს მეორე უკიდურეს, რა თქმა უნდა, კანონის და თუ ადამიანს შეგნება არა აქვს და თავს ვერ აკონტროლებს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, კანონის დაცვა უნდა მოითხოვა. ამ დროს შეიძლება ადამიანს თქვას, რომ აი ნევროზი მაქვს და სხვანაირად არ შემიძლია და რავი, სხვანაირად არ გამოდის და მუსიკაც დიდ ხმაზე უნდა მქონდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი არის ფორს მაჟორი, პირველი შემთხვევა, პირველი უკიდურესობა, რომელიც ადამიანს, რავი, ოჯახი აქვს არჩენი და მეორე ადამიანის თავის ხელში აყვანა. ეს უკვე მისი პრობლემაა. და აქ უკვე კანონი უნდა ჩაერიოს, ხო? ანუ გვინდა თუ არ გვინდა, აქ ფიგურირებს თვით შეგნების თემა. ანუ ყველაფერი არის კერძო შემთხვევა ამ შემთხვევაში და რატომ მოვყევი ეს ყველაფერი? აი აქ მინდა ის თქვა ზუსტად რის თქმაც მინდოდა თავიდან. ერთი შეხედვით შეიძლება თქვას, რომ კი, მაგრამ ეს ყველაფერი ხო რა, მაგრამ პირველი, ეს რომ ვიცით, ჩვენ ადამიანები უკვე სწორ გადაწყვეტილებას ვიღებთ ერთი მხარეს და მეორე მხარეს. ანუ ერთის მხრივ რაზე ვადაპტირდეთ, ყველაზე სწორი ტერმინი ეს იქნება და რაზე მივმართოთ კანონს, მაგალითად, ან თუ კანონამდე შესაძლებელია ეს მოგვარება ურთიერთობით, დალაპარაკებით, რა შემთხვევაში გავაკეთოთ ეს. ანუ სწორი გადაწყვეტილების მისაღებად, მოკლედ, გინდა ერთ მხარეს, გინდა მეორე მხარეს რა. იმიტომ რომ არის ხოლმე ხშირად კონფლიქტები ამასთან დაკავშირებით, რაც გამიგია და რაც მე მქონია, რომელიც შეიძლება მარტივად გადაწყდეს ამის ცოდნით. როდესაც ადამიანმა ეს მომენტები იცის.
ზემოთ რაც ჩამოვთვალე ის სამი ფაქტორი. აი კანონის მიღებას და აღსრულებასაც სწორედ მე მგონია რომ ეს აფერხებს და ართულებს რა, იმიტოა კომპლექსური ეს ყველაფერი. ანუ მე ახლა ცოტა სერიოზულად განვიხილე ეს, მაგრამ სინამდვილეში ცოტა უცნაური ფენომენია ეს პრობლემა. ერთ-ერთი იშვიათთაგანია რა, თავისი უცნაურობით. რეალურად იწყება სერიოზული პრობლემებიდან და დადის, რავი, ანეკდოტურ, კურიოზულ სიტუაციებამდე. ხო, რა ვიცი, ახლა თუ თქვენ რამე შენიშვნები გექნებათ და არ მეთანხმებით, დიდი სიამოვნებით მივიღებ კრიტიკას ზომიერების ფარგლებში. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. თავი უნდა გააჭაჭყარო, მეტი გზა არ არის.